ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დირექტორმა ტედროს ადჰანომ გებრეიესუსმა განაცხადა, რომ ჯანმო კორონავირუსის შემთხვევების ზრდას მოელის, თუმცა არ მიიჩნევს წიგვილიანობის მაჩვენებლის გაზრდას. შემთხვევების გახშირება მოსალოდნელია, რადგან ამინდი ცივიხდება და ხალხი უფრო მეტ დროს ატარებს შენობებში. უმეტეს ქვეყნებს აღარ აქვთ ზომები მიღებული ვირუსის გავრცელების შეზღუდვის მიზნით. ჩვენ მოველით, რომ კორონავირუსის დარეგისტრირებული შემთხვევების რიცხვი გაიზრდება, თუმცა ეს არ ეხება წიგვილიანობის მაჩვენებელს. იმის გათვალისწინებით, რომ გვაქვს ვაქცინები და თერაპიული საშუალებები, რომლებსაც შეუძლიათ სიცოცხლის გადარჩენა, აღნიშნა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დირექტორმა. ტედროს ადჰანომ გებრეიესუსმა ასევე განაცხადა, რომ ომიკრონის შტამი მსოფლიოში დომინანტურ შტამად რჩება. ჩვენ კვლავ მოუწოდებთ ყველა ქვეყანას გააძლიერონ მეთვალყურეობა, ტესტირება, სეკვენირება და რისკის ქვეშ მყოფი ყველა ჯგუფის ვაქცინაცია უზრუნველყონ და სინამან.